გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ მარანა გოგიშვილი, ინგაბლისის მიერ დაარსებული პრაქტიკული ფსიქოლოგიის და კოუჩინგის სკოლის პირველი ნაკადის კურსდამთავრებული. დღეს მინდა გითხრათ, რა მომცა ამ სკოლამ. ამ სკოლამ მომცა მეპოვა გზა, რომელიც ენერგიით მავსებს. აქ მომეცა შესაძლებლობა საოცარი ტექნიკების შესწავლისა, რომელთა გამოყენებით მოხდა ჯერ ჩემი ტრანსფორმაცია, ხოლო შემდეგ კი ჩემი კლიენტებისა. რა ვისწავლე ამ სკოლაში? ამ სკოლაში ვისწავლე თუ როგორ გავმკლავდე ცხოვრებისეულ გამოწვევებს, ვისწავლე როგორ მოვიცილო შემზღუდველი რწმუნებულებები და მივიღე პასუხი კითხვაზე, რატომ ხდება ეს ჩემ ცხოვრებაში, რომელიც მოსვენებას არ მაძლევდა. ვისწავლე არასთქმა, აქ მე მასწავლეს, თუ რა გზით წავსულიყავი, რომ მიმეღო სასურველი შედეგი ჩემთვის. გახდი თავდაჯერებული, საკუთარ ძალებში დარწმუნებული. მადლობა უფას, მადლობა ამ სკოლის დამაარსებელს, ინგა გოჩელიშვილს და ასევე აქ შეძენილ მეგობრებს, კოლეგებს, რომელთან ურთიერთობა ჩემთვის სიხარულის, სიყვარულის მომტანია. მადლობა ქეთის, ამ სკოლის ტექნიკურ მენეჯერს, რომელიც არ ჩანს, მაგრამ უდიდეს დახმარებას გვიწევს. და მადლობა თქვენ, რომ მისმენთ. დიდი მადლობა, მადლობა.